საწყალი ნატალია ვოდიონოვა უსახლკაროდ დატოვეს, თუმცა მოდელმა ყველაფერი საკუთარ თავს უნდა დააბრალოს. მშობლიურ მოსკოვში ჩასული მსოფლიო პოდიუმის დედოფალი ერთ-ერთ ივენზე დიდხანს შეყვანდა. შესაბამისად ბოლო რეისს ვერ მიუსწრო. როდესაც ნატალია სასტუმროს დაუბრუნდა და თავის ნომერში დაბრუნება მოინდომა, განუცხადეს: უკვე ყველა ოთახი დაკავებულია და საკუთარ თავს თვითონ მიხედეო. ვერუტყვით, რომ მოდელი სასოწარკვეთაში ჩავარდა. რახან ტვიტერზე დაპოსტვის თავი ჰქონდა, ესე იგი სიტუაციას იუმორით მიუდგა და მეგობრებს თხოვა: იქნებ ცოტა ხნით შემიფაროთო. მიკრობლოგზე მანეკენმა გაიხუმრა კიდეც. ჟურნალი გლამურის მიერ წლის ქალად დასახელებული ნატალია დღეს უსახლკაროაო. სხვადასხვა თანამემამულეს გვერდში რუსული ესტრადის ნამდვილი მეფე ფილიპ კირკოროვი ამოუდგა და დახმარების ხელი, უბრალოდ დახმარების პოსტი გაუწოდა და მიმართა: ჩემი სახლის კარი თქვენნაირი ქალბატონისთვის ყოველთვის ღიაა და სიამოვნებით მიგიღებთო. გაურკვეველია, მიიღო თუ არა ვოდიანოვამ კირკოროვის მიწვევა, თუმცა ფაქტია, რომ მისმა ერთდღიანმა უსახლკარობამ მთელი მასმედია ალაპარაკა. 30 წლის ნატალია თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და პოპულარული ქალბატონია. ის წელს ჟურნალმა გლამურმა წლის ქალად დაასახელა. ეს სტატუსი მას პირველად 25 წლის ასაკში მიენიჭა. მიუხედავად წარმატებული სამოდელო კარიერისა, გაგიკვირდება და ულამაზესი გოგონა უკვე სამი შვილის დედაა. მან ჯერ კიდევ 2001 წელს იქორწინა, თუმცა მისი პირველი ოჯახური ცხოვრება კრახით დასრულდა. ის ვიქტორ პორტმანს 2010 წელს გაშორდა. მიუხედავად დაშორებისა, ყოფილი ქმარი ამდენი წლის მერეც მოდელ შერიგებას თხოვს და ოფიციალურ გაყრაზე კატეგორიულ უარს უცხადებს. არადა ვოდიანოვა უკვე კარგახანია ფრანგ მილიონერს ანტუან არნოს ხვდება და მასთან ერთად ოჯახის შექმნისა და კიდევ ერთი შვილის გაჩენის დიდი სურვილიც აქვს. Megan Fox-მა კრიტიკოსებს იმედი გაუცრუა. ვარსკვლავის დასაცინად გამზადებული ჟურნალისტები და კინომანები სახთად დარჩნენ, როდესაც მეგანის ფიგურას შეავლეს თვალი. 26 წლის მსახიობი უბრალოდ შეუდარებლად გამოიყურება. თუ კი გაგიჩნდათ კითხვა, კი მაგრამ ცუდად რატომ უნდა გამოიყურებოდესო, ესე იგი შოუ-ბიზნესური ამბების გაგებაშიც კი არ ხართ. ტრანსფორმერების ვარსკვლავმა პირველი შვილი სულ რამდენიმე თვის წინ, კერძოდ კი სექტემბრის ბოლოს გააჩინა. ის პირველად ფილმ „დიდური სიყვარულის“ დახურულ ჩვენებაზე გამოჩნდა და ჰოი საოცრებავ. ფოქსს მოტკეცილი მუქი შარვალი და პიჯაკი ეცოდა და ზედმეტ 1 კილოგრამსაც კი ვერ დასწამებდა, თუნდაც ყველაზე კრიტიკულად განწყობილი ადამიანი. ფოქსსა და მის მეუღლეს ბრაიან ოსტინ გრინს პირველი საერთო ვაჟი სექტემბრის ბოლოს შეეძინათ. წყულმა მოახერხა და ბევრი ჰოლივუდელის სტარის დიდი ოცნება აისრულა. მათი შვილის შეძენის ამბავმა ხომ არა პაპარაცების ფოტოებიდან და ტაბლოიდების ნიუსებიდან, არამედ თავად ცოლქვრის ფეისბუქის სტატუსიდან გახადა ცნობილი. ოქტომბრის შუა რიცხვებში ფოქსმა ფეისბუქზე დაპოსტა: ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჯანმრთელი და შესანიშნავი პატარას დედა გავხდი. მიხარია, რომ მე და ჩემმა ოჯახმა განმარტოებით ყოფნა ცოტა ხნით მაინც მოახერხეთ და აბეზარი ჟურნალისტების კითხვებსა და ფოტოგრაფებს ავცდითო. Megan და Brian-ი უკვე წლებია ერთად არიან. ფაქტობრივად ჰოლივუდელი ვარსკვლავის გაზრდილია ოსტინ გრინის უფროსი ვაჟი, რომელსაც თურმე დედინაცვალთან იდეალური ურთიერთობა აქვს და ნამდვილი დედასავით უყვარს. Megan-ს განსაკუთრებული პოპულარობა ფილმ „ტრანსფორმერების“ ორ სერიაში შესრულებულმა როლმა მოუტანა. ულამაზესი ჰოლივუდელი მსახიობი მას მერე მუდმივად ხვდებოდა ჟურნალების გარეკანებზე. მის შესახებ კი 1000 ტყუილ მართალი იბეჭდებოდა. სხვადასხვა მშობიარობისგან განსხვავებით, ფოქს ორსულობის დამალვა სულაც არ გამოუვიდა. სანამ თვითონ ფეხმძიმობაზე რამენაერ კომენტარს გააკეთებდა, ჟურნალებში უკვე მისი გაბერილი მუცლის ფოტოები იბეჭდებოდა. მეგანის სილამაზით სამყაროს უდიდესი ნაწილი აღფრთოვანებულია, თუმცა ბოროტენებს ხომ ძვალი არ აქვს და როდესაც კი მის გარეგნობაზე ჩამოვარდება საუბარი, შანსს არ უშვებენ ხელიდან, რომ დაამატონ. 20 წლიდან მოყოლებული მეგანი ბოტოქსზეა შემჯდარი და მიმიკებს უკვე ვეღარ იმორჩილებს. მისი ორგანიზმი კი ისე მიეჩვია პლასტიკურ ჩარევებს, რომ დოზებს თანდათან ზრდისო. ერთი კი ფაქტია, რომ მეგანი სრულიად დამსახურებულად სამყაროს ერთ-ერთი ულამაზესი ქალბატონია. მისით ნებისმიერი ასაკისად თუ სქესის ადამიანები აღფრთოვანებას ვერ მალავენ და ეს გინ ბოტოქს დააბრალეთ და გინ თვითნაბად სელამაზეს. Ben Affleck-ისა და Jennifer Garner-ის სამოთხე ხანდახან თურმე არც ისეთი სამოთხეა, როგორიც ეს ერთი შეხედვით ჩანს. ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ლამაზი წყვილის პირად ურთიერთობებში თურმე სერიოზული ბზარი გაჩნდა. ცნობილი ჰოლივუდელი მსახიობი და რეჟისორი და მისი ულამაზესი მეუღლე, სერიალ „ჯაშუშისა“ და ფილმ „დეარდევილის“ ვარსკვლავი ჯენიფერ გარნერი აგერ უკვე წლებია ერთ-ერთ ყველაზე მყარ ვარსკვლავურ წყვილად ითვლებიან, მაგრამ რადგინდა თურმე ხანდახან იდილიასაც აქვს დასასრული. წყვილშორის გაუგებრობების იდეას ფრთები განსაკუთრებით მას მერე შეესხა, რაც რამდენიმე ადამიანმა დაასკვნა. GQ-ს წლის მამაკაცის სტატუსის გადაცემის სერემონიალზე აფლეკი მარტოხელა მამაკაცივით იქცეოდა და არც ერთი კაბიანი არ დაუტოვებია ყურადღების გარეშეო.
გარნერი სახლშია და ბენისთვის გაჩენილ სამ შვილზე ზრუნავს. ამასობაში რაბედიელის მის კარიერას ეს მხოლოდ ღმერთმა თუ უწყის. 40 წლის ვარსკვლავი არც ისეთი პატარაა, რომ განაცხადოს ყველაფერი ჯერ კიდევ წინ მაქსო. და არც ისეთი დიდი, რომ ხელი ჩაიქნიოს და ყველაფერს დიასახლისის როლი ამჯობინოს. თუმცა ქმრის დაკავებულობის გამო ჯენიფერს ძალიან ხშირად მარტო ყოფნა და შვილებზე მზრუნველობა თავად უწევს. გარნერმა და მისმა ოსკაროსანმა მეუღლემ ერთმანეთი ფილმ დეარდევილის გადაღებებზე გაიცნეს. წყულმა შეხვედრები 2004 წელს დაიწყო. მათ ურთიერთობას ოფიციალური სახე 2005-ში მისცეს. მაშინ ჯენიფერი უკვე ორსულად იყო. ისინი სამ შვილს ზრდიან. პირველი ქალიშვილი ვაიოლეტ აფლეკი ქვეყანას 2005-ში მოევლინა. მეორე გოგონა სერაფინა როუზ ელიზაბეტი კი 2009-ში დაიბადა. ვაჟი სამუელ გარნერ აფლეკი კი 2012 წლის თებერვალში. ამ დროისთვის ჯენიფერი და აფლეკი კვლავ ცოლ-ქმრად ითვლებიან. ჭორების გარდა მათ შორის გაფუჭებულ ურთიერთობას არაფერი ადასტურებს, მაგრამ ისიც გაითვალისწინეთ, რომ კვამლი უცეცხლოდ არ ჩნდება. წარმოიდგინეთ ნაომი კემბელი ხანუმას როლში. სასაცილო ჭღერს ნამდვილად, მაგრამ ფაქტია, რომ სწორედ ამას მოითხოვს სუპერმოდელის გარეახნის მეგობარი დემი მური, რომელიც თურმე მარტოობით ძალიან შეწუხდა და არ უნდა, რომ ეს სიცერიელე ვინმე ჩვეულებრივი მოკვდავით შეავსოს. არა, არავითარ შემთხვევაში. დემის მინიმუმ მილიონერთან, ან და უკეთეს შემთხვევაში მილიარდერთან რომანი სჭირდება. ნაომი და დემი ერთმანეთს ბევრი რამით გვანან. ისინი თავის დროზე ნამდვილი ცუდი გოგონები იყვნენ, რომლებიც ასაკთან ერთად შედარებით დამშვიდდნენ და ოჯახური ბუდის მოწყობისკენ მიისწრაფვიან. კემბელს გაუმართლა რუსი ბიზნესმენი ვლადისლავ დორონინი იპოვა. აი საწყალი მური კი 15 წლით უმცროსმა ქმარმა მიატოვა. მასაც მეტი რა დარჩენია, სასწრაფოდ ვინმე ახალი უნდა ნახოს. ამაში კი ვლადისლავის მოზრდილი სამეგობრო დაეხმარება, რომელიც ძირითადად ბიზნესმენებისგან არის დაკომპლექტებული. როგორც ირკვევა, დემიმ რამდენიმე პაემანზე მიპატიჟება უკვე მიიღო, ასე რომ არ გაგიკვირდეთ ერთ-ერთ თვეში ვინმე მდიდარი ბიძიას საცოლის სტატუსს თუ დაიმსახურებს.